იუსტიციის სახლი დღეიდან 8 აგვისტომდე უმასპინძლებს ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენი ხელისუფლების ინოვატორულ იდეას, რასაც ქვია ჰეპატიტის C-ს აღმოჩენის უფასო სერვისი, ანუ სკრინინგი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოქალაქე, ვინც დღეიდან თბილისის იუსტიციის სახლში შემოვა ნებისმიერი სხვა სერვისისთვის, მოიცალოს 2-3 წუთი იმისათვის, რომ ჰეპატიტის C-ს ეს ტესტი ჩაიტაროს აბსოლუტურად უფასოდ, რადგანაც, როგორც ვიცით, ამ დაავადებას არ აქვს სიმპტომები. ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია არის და მადლობა მინდა უთხრა იუსტიციის სამინისტროს, მნიშვნელოვანი ხელშეწყობის, იმიტომ რომ აქ მოქალაქეების დიდი ნაკადი არის და შესაძლებელი არის, რომ აქვე მიმდინარე სერვისების პარალელურად ჩაიტარონ ეს უმნიშვნელოვანესი კვლევა. ძალიან საჭირო აქტივობა არის და ვფიქრობ, რომ უფრო ორგანიზებულ და უფრო სისტემურ ხასიათს მივცემთ ამას. ეს მნიშვნელოვნად გაზდის მოქალაქეების რაოდენობას, ვინც გაიგებს, რომ ეს დაავადება აქვს ან არ აქვს და შესაბამისად ჩაერთვება მკურნალობაში. ეს მთელი საქართველოს მასშტაბით ხორციელდება და იმედი მაქვს, რომ უფრო სისტემურად გამართულ პროგრამასაც გავწერთ. 28 ივლისი გახლავთ ჰეპატიტების მსოფლიო დღე. და ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენთან ქვეყანაში კვირეული ტარდება, ანუ უფრო ინტენსიურია ამ კვირის განმავლობაში სკრინინგი, ადამიანების ინფორმირება, მეც ვსაუბრობთ, მეტ ინფორმაციას ვაძლევთ მოსახლეობას და სწორედ ამ ფარგლებში დღეს იუსტიციის სახლში, სადაც ყველაზე მეტი მოქალაქე იკრიბება დღის განმავლობაში, სწორედ 4-5 დღის განმავლობაში აქ იქნება სკრინინგი, ანუ სწრაფი ტესტებით C ჰეპატიტის გამოვლენის და ასევე ვთავაზობთ HIV ინფექციას შიდზე, ვისაც სურვილი აქვს გამოკვლევას. ესეთი ტანდემური სკრინინგი ტარდება ამ ორ დაავადებაზე და შემდგომ ეძლევა ახსნა განმარტება, თუ პოზიტიურია, უკვე შემდგომი ნაბიჯები რა უნდა გაკეთდეს.